კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია პარლამენტის დადგენილების მიხედვით წინასაარჩევნოდ ელექტრონული და ბეჭდური მედიის მონიტორინგს განახორციელებს. ამ ეტაპზე უცნობია, რომელი კომპანია ჩაატარებს მარეგულირებელი კომისიის დაკვეთით მონიტორინგს. ან რა ტიპის მედია საშუალებები იგულისხმებიან ელექტრონულ მედიაში, მხოლოდ ტელევიზიები თუ რადიო და ინტერნეტ მედიაც. ასევე გაუგებარია, რა კავშირი აქვს მარეგულირებელ კომისიას პრესასთან და რატომ დაევალა მას გაზეთების მონიტორინგი. ამასთან საგულისხმო, რომ მონიტორინგის დროს აღმოჩენილი დარღვევების მერე მარეგულირებელი შესაბამის რეაგირებას მოხდეს, რაც ფინანსურ ჯარიმებს გულისხმობს. მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე ირაკლი ჩიქოვანი მედია პორტალ მედიაჯეს ინფორმაციით, პარლამენტის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა ჩიქოვანი ამბობს, რომ კომისიას მონიტორინგის გაკეთების რესურსი არ აქვს და სხვა კომპანიის დათირავება მოუწევს.